ვაგრძელებ ფულიშოვნას ჯეტია ხუთში და ტაგაზე რა ფული შოვნას. მიდი ბიჭო დროზე მართლა და მერე ვიშოვოთ. კაი, ერთი წამეწინა ვიდეოს ვინც უყურებთ, კარგად გეცოდინებათ ამ ვიდეოში რა ხდება და ეხლა სად გარბივართ, მაგრამ ავგუსტინის მოპარვას თქვენ არავინ არ შეგარჩენთ ბიჭო. მოკეტე მანდ ვერ გადაგაგდე ხა. გადამაგდე. დაიცა ბიჭო, სანამ უნდა გადავაგდოთ ლუის დავიჭირეთ ეს კაცი, მაგრამ დასაწყისშივე გეტყვით რომ ავიყვანთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქს და დააჭირეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს, რომ დღეს უნდა იდოს მომდევნო ვიდეო, ანუ ეხლა subscribe-ს უნდა აჭირეთ, დღეს მეორე ვიდეო დაიდება ღამე. კაი, ერთი წამი, ეს ბენტლი მყავს მაინცდამაინც დღეს, ბიჭო, რამე სხვა მანქანით ვერ წამოვედი, მაგრამ რანაირად, აუ, ერთ წამი აქ ჩავხტეთ ისევ გვირაბში უნდა შევტეხო რა. მაგრამ ბიჭო, რანაირად გაიგეს ამათმა ჩვენი მისამართი კი არა და სად მივდიოდით თო? ავგუსტინს ბიჭო, ეგრე არავინ არ მოგაპარინებს. ავგუსტინ ჩუმად იყავი ეხლა მანაში ფლამინგო ადამიანო რა. ფლამინგო? ავგუსტინი, რაღაცა ეგეთ სახელთან ასოცირდება ჩემთვის შენი ავგუსტინი რა და კაი, აბა ერთ-ერთი პარკინგზე შევტეხო, მაგრამ ბიჭო, ოთხ ვარსკვლავიან პოლიციას ესე როგორ მოვიცილებთ რა ჯანდაბა გავლენა აქვს ბიჭო ამ ავგუსტინს ესეთი რომ ოთხ ვარსკვლავიანი პოლიცია გვეკიდა ანუ ამ ტიპის გამო, მაგრამ ნუ გავლენა აქვს ეხლა ფაქტია რა ტიპს პენია და ისინი ყველა მოსყიდული ყავდა და მთელი პოლიცია და რავი რა მოკლედ. ნახე ბენტლი რას დადის? შემოვედეთ ესე, მაგრამ ბიჭო, ვინც არ უნდა იყოს Black Mamba-ს ვერავინ ვერასდროს ვერ გაიქცევა და Black Mamba ყოველთვის იძიებს შურს ყველაფერზე, ანუ ტიპს იმდენი რაღაცა აქვს ჩვენზე მიქარული, რომ აუ ეგრე რო არ შერჩებოდა ალბათ ყველამ კარგად ვიცოდეთ და გუშინ ძალიან მაგარი ტიკტოკები დაიდო, ყველა ვიდეო მოვიწონე რაც კი ვნახე და ოპა, აქ ავეჩეროთ მოდი აბა იქნებ აუ არა, Black Mamba უნდა ვიბრძოლოთ რა. მე რა გავაკეთო? რა გააკეთო და იყავი მანდ არსად არ გაიქცე. პოლიცია აქ მოდის ხო? აუ, სად არიან? ვა, ხო. მოდი აქ, მოდი. მოდი ძმა ურთხილად. აგერ კიდე ერთი. ავგუსტინს ბიჭო მიაქციერთ ყურადღება. აგერ არის სად არის წამსვლელი, ეს უპატრონო თავში მოვატყავ პირდაპირ. აუ ჩემი, ეს ვისთან მოხვდი ბიჭო, რა გინდა ჩემ გამიშვით რა. ჩუმად იყავი ბიჭო, ორი წუთი მან რა ნუტირი ხარ. აუ ამას ახლა ტვინს გავასხამებ და ვაჟამდეც აღარ მივიყვან. ერთ წამი აგერ ამოვიდა ბიჭო, აქ უნდა გავმაგდეთ ეხლა როგორღაც მოიცადე რა. თან გეტოზე ვართ ეხლა, თან და გეტოზე დაინახავენ ტიპები რო აქ Black Mamba არის შინით შემოსული და ერთი ამბავი აქ ატეხილი. აუ ბიჭო რა მინდოდა რა ჯანდაბა მინდოდა რა. მაგაზე უნდა გეფიქრა ადრე რა გინდოდა რა ჯანდაბა გინდოდა. კაი ერთი წამი, აქედან ვერ მოვიცილებთ ვერავის, მაგრამ არა ბიჭო ალყაში ვართ გონი ხო? აუ ალყაში ვართ. დაყარეთ იარაღი და ჩაგვბადით. ალყაში ხართ, ვერსად ვერ წახვალ. ბიჭო, მართლა ალყა შემოგვარტყეს თო? დაგვერხა? არა ბიჭო რა დაგვერხა Black Mamba არ ნებდება. ოკეი, აქ ეხა ნაღმები დავდოთ, კიდე კაი წამოღებული მოქვს. ოახ! გამოიწი. ჩოპ, გამოიწი. 1 2 და 3. ეგ არის. ოპა, გავარდა. აქ დაბლა ნაღმებს დავამაგრებ, ესე რომ მაინც ყოველი შემთხვევისთვის ვინმე თუ ამოვიდა ეგრევე ვესროლოთ. აქაც წინ ნაღმები. ეგ არის. ნაღმები აქაც. ეგ არის. და სანამ ვიდეოს ყურებას გაგრძელებთ, გეტყვით რომ Black Mamba-ს მერჩი დღითი დღე იწურება, ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ ახლავე გადადეთ აღწერაში და კომენტარებში აპინულ ლინკზე და შეიძინეთ ჩვენი მერჩი ონლაინ. ლინკზე რო გადახვალთ, დაგვხვდებათ ესეთი ფანჯარა, სადაც აირჩიებთ ჩვენს პროდუქტებს, მაგალითად გვინდა ჰუდის შეძენა, ვაჭერთ ჰუდს, აქ ირჩევთ სასურველ მოდელს, მაგალითად Black Mamba არის ეს, Black Mamba Money ეს და ბებო როგორა, რა თქმა უნდა, CG-ს მერჩი თუ გსურთ. აქ ირჩევთ ზომას, მაგალითად ავირჩევთ ეს, ირჩევთ სასურველ ფერს, რაოდენობას, კალათაში დამატებას და შემდეგ სტანდარტულად მიყვებით გადახდის ინსტრუქციას. ჰუდების გარდა შეგიძლიათ შეიძინოთ მაისურები, მობილურის კეისები iPhone 11-დან ზევით, ჭიქები, რომელიც ძალიან ლამაზია და ძალიან ბევრი ყიდულობს და მარაგები დღითი დღე იწურება, ასევე Black Mamba-ის ბარათზე დასაკრავები, რომლებიც აი ესე გამოიყურება და ძალიან მარტივად შეგიძლიათ დააკრათ მაგალითად თქვენს ქულქარდებზე. და ვისაც შეძენა გსურთ, ეხლავე გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, იმიტომ რომ მარაგები დღითი დღე იწურება და ახალ წლამდე ეჭვი მაქვს, რომ არაფერი აღარ დარჩება, ნუ ალბათ მაისურის და პაზლის გარდა, ხო და თუ გინდათ რომ ვინმე საჩუქოთ, ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ. გამოიწეთ, მან ნაღმებია დალაგებული, ერთი სნაიპერი აქედან და ვინმეს ვერ მოვარტყავთ, არა, ვერთფრენები არ არიან. ოპა, ერთს ვხედავ, 1 2 3. ვახ, შემოვიდნენ ავგუსტინთან არ მეუშვათ. Go. ეგა ძალიან კაი აქ ვინც იყო, ყველა მოვიცილეთ. აქ კიდე მოდიან, მაგრამ ვინ მოუშვებს? ცრემლსადენი ჩავაგდოთ, ეგ არის ძალიან კაი. ორი ცრემლსადენი იყოს აქ. გამიშვით რა ძმურად რა მე რა გამიშვით რა. არსად არ დაგინახო ბიჭო წასული აქედან ფეხი არ გაადგა. ხო იცი ფრანკლინ არ შერჩება ეგ ყველაფერი. აქ ვის რა შერჩება მაგას მე გადავწყვიტავ რა. ბიჭებო ერთი წამი ზევიდან აბა იქნებ ერთფრენები მოხსნა, იმიტომ რომ სპეცრაზმელები მაქედან ჩამოდიან. მოდი აქ ბიჭო Black Mamba არავის არასდროს არაფერს არ შეარჩენს. ეგ არის მოდი აქ. აუ არა, ვერა. იდი ამა ვერთფრენი უნდა ჩამოხსნათ. ზუსტად მე ეგ მინდა ეხლა გავაკეთო, რომ როგორმე ვერთფრენი აქ დაეშვება. ვახ, ავგუსტინთან მივიდნენ. ოპა! ეგ არის. ეგ არის. ამათმა ხო კიდე სროლა არ იციან რა. ბატონო ავგუსტინ, დაგაზღვევთ, მოდით. ვინ ბატონო ავგუსტინ, ბიჭო, მოდი აქ. დღედან მთელი ქალაქი პატივს წვევს, ბიჭო. ვის დაეტაკე თქვენ ჯერ კიდევ არ იცი. მოკეტე ბიჭო, ეხა თორე ში ვაჟამდე აღარ მიგიყვანი ცოდე. ვაჟა ვინ არის? ო, ვაჟა არის ის, ვისაც ყველაზე მეტად ვახ, ცრემლსადენი შემოგვიგდეს. ხედავ აგერ, აი აქედანაც ამოდიან. ეგ არის. აქაც ერთი თრიალმსადენი ჩავაგდოთ ესე. ვახ, ვახ, მე დავიგდი აქ. აი შიგნით ჩავაგდოთ. როგორმე ბიჭო ერთი ვერ თფრენი დაიშვას და ეგ არის რა, მოხსნილი გვაქვს ჯეკპოტი. აქაც მეორე. ვახ, ვახ, ვახ. ეგ არის ეს მოხსენი, ბრონი მითავდება, მაგრამ არა უშავს. ერთი სტიკი ბომბი აქ დავდოთ და მეორე აქეთ. აი ესე. ვახ, ვახ, რამდენი არიან? მოდი, მოდი ძმა, მოდი, მოდი, მოდი ძმა, მოდი, მოდი, მოდი. 1, 2 და 3. Go. ძალიან კაი. ვერთფრენი გვინდა ბიჭო, ამდენს ვეღარ გავქაჩავთ. ამდენს ვეღარ გავქაჩავთ. კი, ვახ, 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 მოვიდნენ აგერ. ეგ არის, ეგ არის, ჩამოხსენით. კიდე აქედან ერთი ტყვია წამალი მითავდება, მაგრამ არა უშავს და აი ვერთფრენი დაბლა აი, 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 ზევით ეგერ, ბიჭო, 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 აქედან ეხა. ვახ! ჩამოუშვა აქ როგორც ჩანს ვერთფრენმა სპეცრაზმელები. სად იყო ეხა ვერთფრენი, აგერ არ არის? მიდი რა. არა ბიჭო, ვერ ვარტყავ. აუ. ეგ არის. მაგრამ არა, ძალიან დაბლა ეშვება. არა, აფეთქდება ეხლა ეს 1 2 და ვახ, ვახ, ზევით ბიჭო ეგერ. ეგ არის. კაი ბიჭო, სხვა გზა არ გვაქვს, ვერ გავდი. აუპა, აგერ კიდე. მოდით აქ, ბიჭო, მოდით აქ. დაჭერილი ვარ ბიჭო სისხლიმთის. დაისადე ერთ წამეც დაჭერილი ვარ, მაგრამ რა გატირებს? რა ვქნა ტო რა ჯანდაბა? აუ კიდე ამოდიან. შანსი არ გვაქვს რაიტოში ვერთფრენით ვერა და იმ მანქანით უნდა წავიდეთ. დავიდე ჰაჯი მაშინ რა რაც იქნება იქნება აგვაფეთქე ვერ აგვაფეთქონ რა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიკოზარქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. დაიცადე ამათ აქ ნაღმი ჩავუგდო ესე, იმათაც იქეთ. მოდი აქ. აქ ერთი. იქეთაც ერთი. ოპა, აგერ ამას ავგუსტინის წაყვანა უნდოდა. დავაი დაეგდე მანქანაში. კაი რა ბიჭო, რა მიშვით რა მე მომატყეს ერთი ორი ტყვია რა. დაიცა ვერთფრენი ჩამოდის ბიჭო, ვერთფრენი, ვერთფრენი, ვერთფრენი ზევით ერთი წამი, უცბად სნაიპერი. მიდი რა, მიდი რა, მოვასწრო, მოვასწრო. ესენი ჰაერში მოხსნათ. ეგ ერთი, ორი. და იქნებ ბიჭო პილოტი მოხსნა რა, მიდი რა. ეს ჰაერში, ესეც ჰაერში. პილოტი მოიხსნას, არა, აზრი არა აქვს. აუ, თქვენ რა გაახურეთ ბიჭო ამ მომასასვრელებიდან საქმე, გადით აქედან რა. არის აქ კიდე ვინმე? არა. დავაი დაჯექით. გამიშვით რა. დაჯექი დროზე. აუ ბიჭო რა, აუ დამტანჯე თქვენ რა. დაჯე, დაჯე, სიჯი, დროზე დაჯე. იხავე, იხავე, დავაი წავედით გავგაზეთ, ზევიდან ვერ გადავხვდებით. ერთი წამით დაბლა ჩასვლას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ მართლა ალყაში ვართ და ზევიდან გადახტომის შანსი თუ გვაქვს რა. ოკეი, წამოვიდეთ, აი ტრამპლინი. მოემზადეთ ბიჭებო. ერთი, ორი და სამი. ხო არ ღადაობ, ჩემი ამხილა ბენტლი სად გადახვიდა რა მაგარი კადრია და ამუღამეთ. ვერთფრენს რო ესე ჩაუფრინეთ და აი ეხლა ვერთფრენი რო დაბლა ყოფილიყო უფრო კაი კადრი იქნებოდა, მაგრამ ბიჭებო მაინც ეხლა მოემზადეთ აქ ცუდი შეჯახებისთვის. აუ, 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 აუ. ოპა, ეგ არის. რა გინდა ცუდად არ შევჯახებულ ვართ, მაინც ეს თუ ისე კარგად გამოძვერით და წავედი ხა როგორღაც უნდა გავექცი ამათ, მაგრამ აქ ბიჭო ნახე რა ალყა აქვთ ტო. აა, არა, დაიცალნენ? ღადაობენ ესენი ბიჭო. მე მეგონა აქ ალყაში ვიყავით და მაგ პონტში არ მოუხვია ეგრე და კაი, წავიდეთ აბა ესე მთლიანი გეტო გავიაროთ, აქ ეხა მწვანეებით შევაწუხოთ იასამნის ფერებით, მაგრამ არა, არა, არავის შეწუხება არ გვინდა, პრინციპში ჯობია რომ ამათ გავექცეთ, იმიტომ რომ ეხლა თუ პოლიციამ დაგვიჭერა, მერე ჩათვალევ, ვსიო, დაგვერხა უკვე და კაი ხანი ვეღარ გამოვალთ ციხიდან, ნუ იქიდან მერე გაპარვა მოგვიწევს, მაგრამ რავი რა, არ მინდა ეგ ეპიზოდები. ესე მირჩევნია ეხა ფული მინდა ამ ავგუსტინს ავახიო რა. ავგუსტინიდან ვერაფერს ვერ აიღებთ ბიჭო. მოკეტე ეხლა თორე დაგაჭედე პირდაპირ შუბლში. აა, არ გაგივარდეს. აუ ამას რა უნდა ეხლა ბიჭო, გადამსვა აქედან. ო, გადამსვა, გადამსვა. წყალში გეუნები ბიჭო. ო, ეგ არა. ოპა, წინ პოლიცია, აქედან რო ჩავიდეთ ვერა უკან უკნიდანაც ალყაში ვართ. არა, არა, ბიჭო, ყველა მხრიდან მოდიან, რა უბედურებაა, ტო. კაი, ესე ავიდეთ. იქნებ როგორღაც ავტობანიდან გავექცეთ, მაგრამ აუ, ოპა, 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 ეს ხიდი აქ უფრო წოდ გაფუჭებული იყო და ეხლა როდეს მერე გააკეთეს. ესე შემოვალ აქ, აქედან გამოვიდეთ. არა ბიჭო, მაგარი ბენტლია, ნახე რა მაგრად გავრბის პოლიციას. თან საბურავები, ყოჩა, ყოჩა, კარგად ძლებს ეს ყველაფერი და საწვავი ჯერჯერობით გვაქვს, რომ ამათ გავექცეთ, მაგრამ სანამდე უნდა ვიარო ბიჭო, ესე, ანუ ბოლო ხო უნდა გქონდეს ამ ყველაფერს, ტო. აქ რო გვირაბია? ერთი წამი, აბა ეგ გვირაბის ჩასასვლელი ამოვსებული თუ არ არის, პირდაპირ უნდა ჩავიდეთ და აა ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ძალიან კაი, გადავრჩით, ძალიან კაი სიჯი, კაი, რაღაც გამახსენე და არა, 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 არა. გასწორდი, გასწორდი, გასწორდი. გასწორდი ეგ არის. არა, არა, Black Mamba-ს Bentley არის საერთოდ სხვა იმენა. გასწორდა და ჩათვალეთ, ეხლა პოლიცია მოცილებული ყავს რა. აუ იმენა რა, იმენა რა. აბა ბიჭო, რა გეგონა შენ ჩემთან რო იჭერდი საქმე? შენ რა გონია შენ ჩემთან რო დაიჭირე საქმე, ჰა? და აგერ ხარ ბიჭო, ვერ გადარჩები შენ. ტრუპი ხარ, ბიჭო, გათავდა დამთავრებულია შენი ეპიზოდები. მეგობრებო, ავგუსტინს დაუწერეთ გთხოვთ კომენტარებში რა ელოდებათ ან რა გავუკეთოთ ამ უპატრონოს მას შემდეგ რაც ჩვენ ფულს დავიბრუნდეთ და არა მარტო ჩვენ ფულს, ორმაგად უნდა დავიბრუნდოთ ჩვენი ფული, არ მაინტერესებს რა, ამას ფულის მეტი რა აქვს ბიჭო. ჩვენი 450 მილიონის იქით კიდე ქვეყანა ფული იქნება. ბიჭებო, მიშვალეთ, მიშვალეთ, დარეკეთ პოლიციაში. ნახე, ნუ იქ ჩვეულებრივ ხელოსნებს ეძახდა ეხლა რომ პოლიციაში დარეკეთო. ვაიშე პატრონს ბიჭო, შენ თუ გონია ეხლა აქ ვინმე გიპოვის, ძალიან შემცდარ ხარ. ეხლა ნახე აქ რო შევალ, საიდან ამოვალ, კაცშვილი ვერ გაიგებს. გაიგებს. კაი, ეხლა იმათ გონიათ რომ ჩვენ წინიდან წავალთ. სინამდვილეში კიდე აგერ ეხლა გვირაბს გავუყვებით. აი ძმო თუ გაიგებენ. მოკლედ რა, მოკლედ რა, რა მინდოდა რა ჯანდაბა პენიას რა უთხარი შენთან რო დამაჭერინა საქმე რა. ბიჭო, შენ ჩემთან რო საქმეზე იჭერდი, ძალიან კარგად იცოდი ყველაფერი რა. არაფერი არ ვიცოდი მე ძმაო. მაპატიე რა, მოგცემ იმ 450 მილიონს. ნახე ბიჭო რა კაცი არა სხვანაირად ჭუჭყეს 450 მილიონს მოგცემ არა ის ბიჭო. შენა დროს დაგვაკარგინე და შენც გამო რა რეებიც დავკარგეთ, მაგას ბიჭო ფულით ვერ იყიდე. თან მეთ უმეტეს 450 მილიონი და ეგ არის პოლიციას მოგცილდა. აუ, მოგცილდა? მოგცილდა, მოგცილდა. და ესეც ესე. ეხა კიდე დროზე მითხარე ბიჭო საცხოვროს ბებია შენ უნდა მოვიკითხო ერთი ეგეთი უზრდელი რო გაგზარდა. ბებია ჩემს თავი განანებით ხო ბიჭო. შენ ბიჭო ჩვენ მაინც არიჟდე ეხლა მანქანაში. გეყოლ, გეყოლ, წავედით ეს ეხა ჩავაგდოთ ჩვენ საკანში და გამოვართოთ მთლიანი ინფორმაცია რა. რა საკანი? აი განახებ ეხლა რა საკანიც. პირდაპირ ვაჟასთან რო შევაგდოთ. ვინ არის ბიჭო ეს ვაჟა? ვაჟა არის ძმაო, ჩვენი ზვიგენი. ვინ ბიჭო? ჩვენი ზვიგენი, ჩემო ავგუსტინ ზვიგენი. თქვენ ბიჭო სულ გარეკეთ? არა, არა, ავგუსტინ, ჩვენ სულ ჭკუაზე ვართ სხვათა შორის. ესე ფრთხილად აქ ამოვიდეთ, პოლიცია ხო არ არის სადმე, არა. აი მანქანას მერე მოვიცილებთ უეჭველზე უეჭველი, იმიტომ რომ ეს ბენტლი არაფერში არ გვჭირდება. კაი, სად არის ტო? ერთი დაურეკო აბა. ო, რა შვები, კაი? რავი ბიჭო, მაგარ თემაზე ვარ გასული შეძმობას პიცა ვარ. Black Mamba-ისთვის ტრაილერი დავითრიე, ტრაილერი სულ დახავს გაქრის. რა დაითრიე? ტრაილერი ძმაო. ვინ გითხრა ტრაილერი დაითრიეო? ბიჭო, მე რავი მეთქი ჩემ პონტში ეგრევე გავალ მარშრუტკით სანამდე ვადრეოთ ეს ბირთი. ტრაილერია ძმაო, სერიოზული რა. რა კაცი ხარ იმენა, ავგუსტინი დავიჭირეთ, ხო იცი? ვიცი, აბა არ ვიცი. გუშინ რა დავიჭირეთ ერთად? აუ, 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 მე სად ვარ ტო? ხო, ხო, გამახსენე ჩვენთან ერთად რო იყავე. ხო ბიჭო, მერე პროსტო პაიცი რაღაც ამოსულა მეთქი რამე ასაღნიშნავად ბიჭებს რამეს დაუთრევ ხო და მაგარი ტრაილერი გავაზრე პროსტო. მოდი რა მერე ნახე რა. კაი, კაი ძმაო, აი ეს ახლა პოლიცია აგვეკიდა მერე რა. ვინ ბიჭო? პოლიცია, პოლიცია. რას ლაპარაკობ, საიდან? მე რა ვიცი, აბა აი ამ უპატრონოს რა ვიცი, ყველა იცნობს ხო იცი? ვახ, მერე? მერე იტოგში ამ ბენტლის ძლივს გავექეცით რა, კაი ხანია დავრბივართ ერთი 16 წუთი იმენა პოლიციას გავრბივართ. რას ლაპარაკობ ჯები? კაი, კაი, არა უშავს მაო. მაგ დაღს. ახალი ტრაილერით ამოგივსებთ. კაი ბიჭო, გაჭერდი რა, ნუ მაღადავებ რა. გითხარი ძმაო, გითხარი, კაი არის ყველაზე კაი როშა. მიდი მაშინ მიხედეთ, ამოდით მერე ლოკაციაზე. კაი, კაი. ბიჭო, თქვენ რა ტვინი გაბურღეთ, ე? დავაი ეხა მოხიე აქედან. მოხიე მეთქი. ეგ არის. არა ბიჭო, რა უნდათ ამათ რა ვერ გაიგეს რო გაშლება არ შეიძლება. ე სად მოვედით? აა, ჩვენ მოვედით ისეთ ადგილას, სადაც ეხა რო შეხვალ, აქედან ვეღარ გახვალ. აა, კაი რა. კაი რა კი არა, ეხა შემოეთრიე ბიჭო აქ, გავაღოთ. ბიჭო, აი ესე მისამართს აჩვენებ ამ უპატრონოს? ვაჩვენებ, თორე რა ეხლა აქედან ეს ცოცხალი გავა შენი აზრით? ა ბიჭო, რას მიპირებთ ბიჭო, ხო არ უფერავ თქვენ? მოდი, მოდი აქ ეხა გამოგდო ხელი შენ. აი ეს რა შენობაა ბიჭო? <laughs> მე ვიცი ბიჭო, ეს ეხა იქ როგორ უნდა შევიყვანოთ. როგორ? როგორ უნდა შემიყვანო ძმაო? აქ უნდა დამაბა? კაკრას, კაკრას აქ უნდა დაგაბა რა. ე, მაინც რა. ვიღებთ კასტეტს და პირდაპირ ვტენით კბილებში, რომ კარგად გაითიშოს. გაითიშე ბიჭო. ნუ მირტყავ ძმაო. ნუ გირტყავ კი არა, წამოწექი ეხლა აქ. ნუ რა ყბა ქონია? ბოქსზე დავდიოდი. კაი, ამას ნაღდად ვეღარ გავუძლებ და ეგ არის. ვსო. ვახ ჩემი. ბიჭო, რა იყო? მაიკ ტაისონი ხარ თუ? ვინ ჯანდაბა? დავაი 450 მილიონი სად გაქვს დროზე გითხარი, თორე გაგიგდე წყის ქვეშ. და ესადი აქ უნდა დაფქვევინო ამას ყველაფერი? მე გავხურდები ცოტას. რას დარბი ხარ ბიჭო აქეთ იქეთ? გავხურდები რა, რა იყო? აა, გასახურებლად არა აქ ვარჯიში მოგვიწევს ეხლა ამაზე. გამიზივდა ბიჭო, ყბა რა გინდათ ვერ გავიგე. დაეგდე დაბლა მეთქი რა რა გამიხურა ამან საქმე რატო არ ითიშება ტო ვინ არის ეს? გაითიშე ოე! არ გავითიშები. ცოტა ყბა მომეღრიცა, მაგრამ მაინც არ გავითიშები. ეს როლე ბიჭო რამდენზე ლაპარაკობს ესა ტო? არა, არა, არ მესრულოთ, არ მესრულოთ ძმაო. აქ დავკითხოთ ეს უპატრონო? შევატრიოთ შეგნი. ბიჭო, ეხა ესე საღგონებაზე რომ მაგრამ მე არა მაქვს ეხა ამას თავზე რო ჩამოვაცოდა, ხო ნახა ყველაფერი. ხო, ეგ არ გვაწყობს. ხო და მოდი მაშინ ეხა ყველაზე ძლიერად ვტენი. ვა, იარაღი ქონია ამ უპატრონოს, ნახე, ეს ესე. ძლივს არ გაითიშე ეს უპატრონო. კაი, ეხა შევათრიო შინი დაისადე. ვსო, ეგ არის, კარგად გეჭიროთ. რა მძიმე ეს უპატრონო ტო? დავაი, წამოვედით შევათრიოთ შიგნით. უბრალოდ. მთავარია რომ არ გამოიღვიდოს. ვახ ვახ ვახ, ერთ წამი ძმა. რას აკეთებთო? მძიმეა ძმა, მძიმე, შევედით ესე ფრთხილად შიგნით. ძალიან კაი, ჩვენი სენსორიანი კარი გაიღოს. აა, აქ ის სლავაც არის და ისიც. სლავასთან შევაგდო თუ ვისთან იხლა ესადო? მექსიკელი აქ არის. ვა, ბიჭებს და რომ რომ მადიყავი შენ ორი წუთი მანდ? ტუალეტში გამიშვით რა ბიჭო, ცუდადა ვარ რა. რომ მადიყავი ბიჭო, მანდ მომიდომა ტუალეტი არა ის კიდე. სად შევაგდოთ ესა? აგერ პირდაპირ დასაკითხ ოთახში რა. აა, პრინციპში აგერ ხო ყველა საშიში ოთახი რაც გვაქვს, აგერ აქ ჩამოვაგდოთ აქ, დავაგდოთ, დავაბათ ამ სკამზე და ეგ არის რა. всё, ესეც ესე. ესე იყოსა გადაკიდებული. ძმაო, მე გმეც მაინც არ ემსახურებს პოლისტიროლსავით უნდა ეგდოს აქ. ძალიან კაი. წავალ ეხა მე კაისან რა. ეს მანამდე ამას უყარაულეთ აქ და რო გამოიღვიძებს დამერეკეთ, ოკეი, ტრაილერს და რაღაცებს ნახავ როგორია. მედე. დავკითხოთ ჩვენ. ხო, რა თქმა უნდა რა, ერთი ორი შემოულაწუნეთ თან ბიჭო, იმიტომ რომ ამას ეხლა არ მოხვედრია კარგად. არ მოხვედრია, გასხმული აქვს სისხლები ვერ ხედავ. ეგ იმის არის, იქ რო ვესროლე, რო გაჩერებულიყო. მოკლედ რა, ხალხო, არ დაგავიწყდეთ Black Mamba-ს მერჩი შეძენა. იყიდება და მოასწარეთ ახალ წლამდე, ამიტომ ლინკი არის აღწერაში. მოკლედ, გაგრძელება იქნება საღამოს თუ ეს ვიდეო საღამომდე ავა 10000 ლაიქზე დააჭირეთ ლაიქს და subscribe ღილაკს რომ გამოვიდეს მომდევნო ვიდეო საღამოს, სადაც იმედი მოქვს ამ პატრონს დავკითხავ და დაწერეთ კომენტარებში რა ვუყოთ საბოლოოდ ამას. საბოლოოდ ძმა ვაჟაში არის, იცი?